თუმცა აი მაქაბოდონგიული რაღაცნაირად ეს პროცესი გვიანდება. Дро მიდის და როგორც ექიმები ამბობენ, რომელთა კომპეტენციაში ძალიან რთული ეჭვის შეტანა და მართლა უხერხულია. Არაფერი ამ ექიმებს არ ჭირს ვინმეს ეჭვის თქვათ კითხვის ნიშნების გაძლიერება, საერთოდ ამ არ იგულისხმება მათ კომპეტენციასთან მიმართებაში და როგორ ფიქრობთ, აი რა შეიძლება კიდევ დამატებით გაკეთდეს ახლა, ხომ? რომ დარწმუნდეს საზოგადოების ის ნაწილი მაინც, თუნდაც ვინ შეიძლება არასდროს ყოფილა სააკაშვილის ამორჩეული, არც დღეს შეიძლება არის მისი მხარდამჭერი, მაგრამ დარწმუნდეს, რომ მას ჭირდება მხარდაჭერა, მას ჭირდება შველა. ესეც რა, საზოგადოების ნაწილის სკეპტიკური დამოკიდებული ცოტა მაგვერობს, იმიტომ რომ მე ჩვენ დღენახევარი გავატარეთ ექსტრასბურგში და ისე დავიხალე. ერთ წარმოიდგინე და მე ვფიქრობდი, რატო ესე რატო დავიღალე, ხა ბევრად უფრო მეტი დატვირთვა მქონია და არ დავღალე, იმიტომ რომ დავღალე ემოციები, ძალიან ემოციური დღე იყო. და იცთაი ყველა შეხვედრა იყო ემოციური და რატომ? იმიტომ რომ ეს ადამიანები, რომლებიც ჩვენ ხვდებოდეთ, ისინი ძალიან განიცდიდნენ ჩემი შვილის მდგომარეობას, იცით? აი მათთვის ეს ადამიანი ძვირფასი ადამიანია. აი წარმოიდგინეთ, ბევრი ქართველისგან განსხვავებით, იმათ მიაჩნიათ, რომ კარგავენ ძვირფას ადამიანს. და აი ამისთანა დამოკიდებულება მე ძალიან დამღალა. იცით? აი ძალიან ემოციური იყო ეს ყველაფერი. ანუ რაღაცნაირად გაგიკვირდათ კიდეც, გამიკვირდა, მე არ მოველოდი, მოველოდი უფრო ფორმალურ შეხვედრას. აქ იყო ისეთი, თითქოს ოჯახის წევრს კარგავენ. იქ იყვნენ ადამიანები, რომლებიც მას სტუდენტობის წლებიდან იცნობენ და ყოველთვის ადევნებ და ყოველთვის იამაყებოდათ ეს ადამიანი. აი იმ ადამიანებს, უცხო ადამიანებს იამაყებოდათ ჩემი შვილი. და უცებ აი აქ ვაწყდებით სულიად სხვა სურათს ზოგიერთ შემთხვევაში და იმათაც ეს ძალიან უკვირდათ და მე კიდე მეც გამიკვირდა, იცით, მათი ასეთი დამოკიდებულება და აი ამ ყველაფერმა ისე დამღალა, ვერ წარმოიდგენთ. მე ჩემი გამოწურული ლიმონივით. ჩემი თვალი თუ ნახე, მე რომ ეს სხვასთან მიმეღო ინფორმაცია არ დავიჯერებდი. ევროსაბჭოს და ევროკავშირის უმაღლეს თანამდებობის პირები ემოციურად აცახცახებულები პირდაპირი გარებით სიბრაზისგან რომ ახლა რასაც ვეუბნებით მთავრობას არ აკეთებენ. გამოსავალი. გამოსავალი არ მიშა სააკაშვილი არ უნდა იჯდეს, არ უნდა მჯდარიყო არც ერთი წუთი. ჩვენი მოსაზრება რასაც ბზანებთ, მაგრამ ფაქტია რომ ის ციხეში და მისი გაყვანა ქვეყნიდან არის ფაქტობრივად არარეალისტური. ასე ჩანს ამ ეტაპისთვის. იქნება რაიმე რაიმე ტიპის მოწოდების მიღმა, რაიმე ზეწოლა, რაიმე უფრო აქტიური განცხადებები არის ამის მოლოდინი? პირველი ნაწილი მიშა სააკაშვილი ზის გამყიდველების გამო ციხეში და მიშა სააკაშვილის ის მავნებლების გამო, რომელმაც მის გამოყვანის შესაძლებლობა არ დაუშვეს და ხელიდან გაუშვეს ეს შანსი. მეორე, დიახ, მას გაიყვანენ ევროკავშირის და მსოფლიო ლიდერები, მისი მეგობრები ქვეყნიდან. დიახ, აუცილებლად გადაარჩენენ, მაგრამ ჩვენ არ უნდა ვიხიბოთ საქართველოს მესამე პრეზიდენტი სავარძელში. მას არ დაუმსახურებია დასჯა იმისაც, რომ ქვეყანა შექმნა და ამის შესახებ არ ჩააბარა რუსეთს. მას არავინ მისცემს უფლებას, ანუ ბიძინა ივანეს არავინ მისცემს უფლებას საქართველოს თავზე ჩამოკიდოს რუსეთის დროშა და უფლების არ მისცემაში არ გულისხმობ ტვიტებს. ჩვენ მიხილავთ დელეგაციებს, რომელიც საქართველოს ჩამოვა და ჩვენ მიხილავთ უკვე ვიცით კონფიდენციალური, ანუ არასაჯარო ქმედებების შესახებ, რაზეც საუბრობენ პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილი საზღვარგარეთ როდადის. მისი ვიზიტები აღარ იქნება კომფორტული და იტყვიან ღიად იმ ტყუილების შესახებ, რითიც საქართველოს ხელისუფლება კვებავს ჩვენ საზოგადოებას. და ბოლო, პრეზიდენტ სააკაშვილის მიმართებაში პოლიტიკური საკითხები მოხსნილია. საქართველოში არ მიმაჩნია ვინმე საღათმოზრონა, ვინც არ უჭერს მის თავისუფლებას მხარს, იმიტომ რომ ის არ უნდა მოკვდეს. ისე რომ ჩვენ ქვეყნის სიმბოლო, მასთან ერთად დემოკრატიის შუქურას ჩავაქროთ, ჩვენ რეგიონიდან მოხსნეს. აღარ ვართ რეგიონის ლიდერი, არა მაჩანჩალა ვართ. მანქურთების ქვეყანად გადავიქეცით და ამას შეაჩერებს ევროკავშირი. ამის პირობა მივიღეთ და ვნახავთ, ძალიან დიდი იმედი გვაქვს. ჩემოდნით მოსიარულე ქართული ოცნების ლობისტები, როგორც დადიოდნენ მაგალითად ინგლისში და ზუსტად ვიცით ვისი მეშვეობით, ვეღარ იყიდიან და ვეღარ შეძლებენ საერთაშორისო პოლიტიკის შეცვლას. დაესვა წერტილი.